Aliyeva. Titeliya aset preşi vart. Akhla uqe vitsit rom biçebi qopilani maymunebi. Ateni kargi biçi kamodga magram. Kaeni datvat rom darcheniliqo uqedesi iknemoda. Akhla amdeni tsilis shemdeg martla vgrdnobro. Evas ver vapase. Ღმერთმან უმჯობესია მასთან ერთად იცხოვრო ედემის ბაღის გარეთ, ვიდრე ედემში იყო და ის არ გავდეს. პირველად ისიც მეგონა, რა ბევრს ლაპარაკობს მეტკი, მაგრამ ახლა ნამდვილად გულმეტკინება, ეს ხმა რომ დადუნდეს და კვლავ აღარ გავიკონო. Ada, mi bakar. Eva, çemu sigvarlo. Ada. Marjanishvili's teatri, radgan Tojinebshvili Tojinebs asosheda, Marjanishvili's teatri da Kakutsa nakhit albat iqo ansambli Rustavi da es qoloperi dges kide patara bavshobits ik Serafimis 15 tslis Serafimemis 15 tslis yubilei ikedan ikeda Shiukashvili iqo pirvelchi ki tserlebi iqno chamusuli teli sakartvelos tslobeli tserlebi da ai es dgheebi ai ekhla akavor kide da akats zalyan didi სიურპრიზი დაგხვდა, რაც შეეხება მარკ ტვენსის გენიუსი არის ეს მოთხრობა ადამიანის დღიური კარგი ხანი არ წამიწყოს რომელი ხა 28-ე წავიკითხო და არადა მარკ ტვენი სულ უნდა იკითხო არ ვაბობ მარტო ჰეკლბერი ფინზე და ტომ სოიერზე უნდა იკითხო მისი აი ესეთი უბწყინვალესი მოთხრობები და ნოველები და ეხლა სულ მთლიანად გამახსენდა ეს მოთხრობა და დათოს კივე თანხმები პატარა რა ვიცი სუესებ გული ხო არა დათო უბრალოდ რეპლიკა ისროლა კაცები სალაპტიდო გაგითურული მაგრამ ის რა ქვია ევა რო არ ყოფილიყო დამთავრებულიყო კაცობრიობა ვაიც ევას ედგას კაცობრიობა აი ფლაც ევას ედგას და სუ ესე იქნება იმიტომ რომ ხო იმიტომ რომ თუ
თუნს მოყვა საშილელებები კაილის და აბელის სიკვდილი კაილის მიერ და ყველაფერი უბედურებებიც მოიწია, მაგრამ მაინც სიკეთიც იმედით უნდა ვიყვეთ, რადგან ბოროტსაზლია კეთილმან არსება მისი გრძელია, ესე უნდა ვიფიქროთ, რაც არ უნდა დიდი ტკივილები თუ იყოს ცხოვრება და წუთი სოფელი სავსე, მაინც ბედნიერება რო ხარ წუთი სოფელში და ხარ ამ ქვეყნად. დიდი მადლობა იმისათვის, რომ ესე ორიგინალურად გადაწყვეტ ირაკლის ნიჭიერებაში ეროვნული შეფარვია ეჭვი და ეხლა კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ უნიჭიერესი კაცი არის და აი ესეთი სპექტაკლი შემოგთავაზა, ესე გადაწყდა, ესე გაკეთდა და დიდი მადლობა ირაკლის გუშინ შევპირდი, ჩვენ ერთად ვიყავით გუშინ ერთგან საღამოზე და იქ შევპირდი, რომ რაც არ უნდა იყოს მოვირბენ ნახა და მოგეპირები თქვა. დიდი მადლობა იმისათვის, რომ ეს გააკეთეთ, დიდი მადლობა მსახიობებს, დიდი მადლობა ვაშლს, როცა მიწვდიან, ყოველთვის დაეჭვებული ვიღებ, თუ ბანდიროსალი მაწვდის მითუბედეს და ეხლა ცოტა ხნის წინ გამოვიდა ჩემი წიგნი, რომელსაც ჰქვია მხოლოდ შენ ერთს, ის არის ევა. ის წიგნი ყოველსა მოგილოცავთ ამ არაჩვეულებრივ განახლებას, ტრადიციის აღდგენას. ტრადიცია ის ცნება, რომელიც არის ამ და დავებით. მე მივესალმები. მე იამ როდესაც მომართვა დასაწყებად ამ პატიჟებით, რომ კიბოდიჟები დიდების სპექტაკლზე. Ну ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ დიდები არა ვარ, განებივრებული საბავშვო ფორმატით მოძებნებ წარმოგდგენებს. ეს ჩვენ გვაბრუნებს ბავშვობაში, გვაბრუნებს იმ ლამაზ ეპოქაში, პირადად მე აბრუნებს, როდესაც თოჯინები თეატრში მოყავდით ხოლმე სკოლიდან და ამ სცენიდან მოწოდებული სერიოზული საკითხი, ესეც სათამაშო ხუმრობის, თუნდაც თოჯინური ფორმატით, ჩვენ რაღაც რაღაცებზე გვაფიქრებს. Да, კიდევ ერთხელ ახლა დათოს გამახმარება, დათო მისეთ მშვენიერი რეპლიკა მოხსნა, რომ აშერებაში აქტუალური იყო და ყოველ პარასკევს რა ვიცი, მაისის თვეში არა ივნისში დაიწის რა ვიცი, რას გავაზრდეთ. ხო და ძალიან დიდი მადლობა და რა ვიცი, მე მაგალითად ყოველი თქვენი ახალი არასკევის სტუმარი ვიქნები ყოველ თვიურად და თუკი ეს გაიზრდება და გაფართოვდება, მე დარწმუნებული ვარ თქვენი ყოლებაც მაყურებელი. მე პირადად მაგალითად ჩემს მეგობრებში ამ სპექტაკლის საგანზიეს გავაკეთე. დიდი მადლობა. მე მარტო გაშემოდი არ გითხრათ, რომ ჩვენს დარბაზში სტუმარი ხავს. Gin dayjere, gin dere dali fridonashvili. Gin ano tudas ramdenne. Chira dale tat gesantagit, ta is zalyan zalyan miqvars im 18 tsilis tsin charveli saputzvelis. Sashvelebit romeli tveni gadatsebis gadagebis dros moqta chaeqara saputzveli. Tven da chemi ushod kutaiselebis megobroba sheileba pidapir tvos rom megobobas. ეს იყო ირაკლის საშუალებით და დღემდე ირაკლის საშუალებით გრძელდება სწორედ, რომ ქუთაისი ჩემთვის განსაკუთრებული ქალაქია. ნახე ირაკლის უკვე დიდი ხანია ვიცნობის ნიჭიერებაში ეჭვი არ შემეპარა, მე კი არ მეპარებოდა რასოდეს, მითუმეტეს ამ ფორმატით. ალბათ მომსარიღოს რაღაც იმ თემებს, ოღონდ სხვანაირად ბოლო ფრაზა მითუმეტეს. თავარია შენი ევა ყავდეს და შეიძლება ედემს გარეთ იყო, შეიძლება ედემში იყო და აბსოლუტური სიცარიელით ცხოვრობდე. ეს ოდა სხვა გადატანთი მნიშვნელობით და ცხოვრებისეულად ფილოსოფიურად შეიძლება გადავწო. Ну, ეს საინტერესო ფორმატია ძალიან, დიდი თემებზე სასაუბრო და სამიჯელოდ მე. თუნდაც აი ესე თოჯინების საფუძველი. იარის დიდი მადლობა საერთოდ ყველაფრისთვის, აი მომეცა საშუალება ეხლა რომ კიდევ ერთხელ შემოგიხადო მადლობა. აი ამ 18 წლის განმავლობაში ქუთაისთან დაკავშირებული საერთოდ ჩვენი მეგობრობისთვის. დიდი მადლობა და დიდი მადლობა, რომ ეხლა ჩვენ ძალიან დიდი ხნის მეგობრები ვართ და შეიძლება შენ შეფასებაში იყოს სუბიექტური, თუმცა მე თვითონ თოჯინების თეატრი მიყვარდა ყოველთვის და ბედნიერება, რომ ამ თეატრს ხელმძღვანელობს ჩემი მეგობარი, იმიტომ რომ ჩემი მეგობარია საერთოდ ის ადამიანი, რომელიც ნიშნავს განათლებასთან წიგნთან იყო თელი ცხოვრება და საკმაოდ საინტერესო ქალია, თვითონია ყველა ვიცით და თუნდაც ის, რომ ირაკლი ახლა მის გვერდით არის, ახლა ირაკლი ჩვენ ვიცით უამრავი პროექტიდან, იგივე სატელევიზიო თქვა, ესტრადაზე იყო თუ სადაც იყო, აქ ახლა დალის გადაცემებით გავიხსენებ, მანამდე მე კოქტეილ შოუ იყო, იყო ახლა ბოლოს იმედზე მისი პროექტი, ეს არ დაიდარდო და ისე ყველგან ირაკლი იყო ძალიან კარგი. ხო და თავიდან რომ იამ თქვა, რომ ჩვენი მეგობრებს გვითხარით, ეს როცა მოვიდა თეატრში, მე ირაკლი მინდა მოიყვანო, სულ რაღაც ახალი იდეით შემოდის, ეს ერთმანეთს ხდები. მე ახლა არ შეიძლება არ აღნიშნოთ ახლა, ნუ თავდონი მარინა, თავდონი ნუ ეს ჩვენი მსახიობები არიან, რომელსაც ყოველთვის მიყვარს, ვეთაყვანებ, შეხედე რა ახალგაზრდა მოიყვანა იამ თეატრში.
ქედავთ აგერ ახალგაზრდა გოგოები ჯერ ესე ძალიან მნიშვნელოვანი როცა თეატრში მოდიან ახალგაზრდები და როცა ისინი დაინტერესებული არიან ამ სათვეჯინო სპექტაკლებით ამ არიან ისა უყვართ პირველ რიგში მისი საქმე და ის რო ვთქვათ ახალგაზრდა თეატრში არის და ჩვენ ქალაქში ყოველთვის იყო ეს პრობლემა ლიმიტირებული ჯგუფებიც კეთდებოდა თეატრალზე იქიდან ნახევარგერან გონი საფარმუდებოდა არავინ და რაღაცა ესა ძველდება და ბერდება ეს ყველაფერი თუ კითხვათ ახალი არ მოვიდა და კარგია როცა ესეთი კაი თაობა იყო ყოველთვის ლოჯინების თეატრში დასაც კაი თაობა და წამოვიდა კიდე კარგი ახალგაზრდა მე მინდა ახალგაზრდებს ვთქვა დიდი მადლობა რომ იქენ ამოცანა ხმისა გასახეთ შენერად გაარფეს თავი დიდი მადლობა მე არ მინდა რომ შენი საღამო რაღაც ისე მინდა რომ ეს ემოცია გავყვეს და ამიტომ აღარ მინდა დავასრულოთ მაგრამ ერთადერთი რაც არ შემიძლია აი დალის არ შეუერთდე რაში რომ მე მინდა რომ ირაკლის მადლობა უთხრა იმისთვის რომ არსებობს ის იქნება ქუთაისში განახორციელებს პროექტ ტელევიზიაში თოჯინების თეატრში თუ თბილისში თუ სხვაგან ამას მნიშვნელობა არ აქვს იმიტომ რომ ის არის ისეთი შემოქმედი მე მithkom სხვა დროსაც და სიამაყით მამბობ ფეხას მე ბედნიერი ვარო ვარ მისი თანამედროვე უზარმაზარი მადლობა იმისთვის რომ ჩვენთან ერთად ეს სიამოვნება და სიხარული გაგზი